Palestinian leaders were sambobben shertebuli shtatebis khelisuflebis tsaromadgenlebtan shekhvedraze. Amis taobaze gantsxadeba Palestinuri autonomiis sagareo sakmeta ministrma Kairoshi mimdinare arabul sakhamtsipota ligis sagangebo tatbirze gaaketa. Palestinelta uari pirval rikshi shertebuli shtatebis vicepresident Michael Pence-tan shekhvedraze ekheba. Pence regionshi chasvas 19 dekembers gekbaus. President Donald Trump is going to be shamed the Gromis Sailchos Tel Aviv and Jerusalem Shigadaitans, Gaza sector Shiare Lobe Bidaitro. Paraskos Palestinian territory, Bidan Israelis, Mimartule, Bitram, the Nimeraket as Gaushwes. Sapasu Hot Shabbat, Sebrauli, Avia Dart Mabishedegat, or Palestinian Litaihupa. Ჩვენ რა თქმა უნდა მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ არანაირი ოფიციალური კონტაქტი პალესტინისა და შეერთებული შტატების ხელისუფლებებს შორის არ შეიძლება არსებობდეს. Კარგად არის ცნობილი, რომ 19 დეკემბერს პალესტინურ ტერიტორიებს ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი პენსი ეწვევა. Უკვე გაჟღერებული პოზიციის თანახმად, ავტონომიის ლიდერი მაჰმუდ აბასი პენს არ შეხვდება. შეერთებული შტატების საელჩოს გადატანა იერუსალიმში ვაშინგტონის მიერ ამ ქალაქის ისრაელის დედაქალაქად აღიარებას ნიშნავს. Კაიროს ოფიციალური პოზიციის თანახმად ისრაელის დედაქალაქად დასავლეთ იერუსალიმის გამოცხადება იყო შეთანხმებული. Მაშინ როცა აღმოსავლეთ იერუსალიმი პალესტინის მომავალი სახელმწიფოს დედაქალაქად უნდა ქცეულიყო. Იმის მიუხედავად, რომ ისრაელი თავის დედაქალაქად ყოველთვის იერუსალიმს მიიჩნევდა, ქალაქის სტატუსზე დავის გამო სოფლიო სახელმწიფო და საელჩოები თელ-ავივშია განთავსებული.